რუსული ანექსია და აგრესია საქართველოში ოკუპაციის კვირეულის აღნიშვნა გრძელდება. სამაგალითო გმირობა, რომელიც ქვეყნის ისტორიამ შემოინახა. 91 წლის წინ დამოუკიდებლობისათვის დაღუპული ქართველი მებრძოლები დღეს კოჯორში გაიხსენეს. იუნკერების მემორიალთან პოლიტიკოსები, ხელისუფლებისა და საზოგადოების წარმომადგენლები შეიკრიბნენ. საქართველოს ოკუპაციის ეპიზოდები 1921 წლიდან დღემდე ხსოვნის კვირეულს განათლების სამინისტრო ამ პროექტით შეუერთდა. რუსული ოკუპაციის თემაზე სკოლის მოსწავლეებმა ნაშრომები მოამზადეს, სადაც საქართველოს გასაბჭოებისა და რუსული აგრესიის შედეგებია აღწერილი. ოკუპაციის კვირეულის მეორე დღე ელისო ჯარიაშვილი განავრცობს თემას მოამბის პირდაპირ ეთერში. ელისო, როგორ იხსენებდნენ დღეს გმირულად დაღუპულ იუნკერებს კოჯორში? სამაგალითო გმირობა, რომელიც ადასტურებს, რომ სამშობლოსთვის ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. კოჯორში იუნკერების ხსოვნის მემორიალთან შეკრებილები დღეს ამბობდნენ, რომ ყველას კარგად უნდა გვახსოვდეს, რა მოხდა საქართველოში 1921 წელს, ვინაიდან ქვეყნის ტერიტორიის ნაწილი დღესაც ოკუპირებულია და დღესაც რუსეთის მიერ. კოჯრის თოვლიანი დღე 1921 წლის თებერვალი. ალექსანდრე ჩხეიძე, თბილისის სამხედრო სასწავლებლის რექტორი, უკან დახევის ბრძანებას იღებს. კურსანტებმაც იციან, რომ ბრძოლა მარცხისთვისაა განწირული, თუმცა ბრძანება არ სრულდება. იუნკერები საბჭოთა რუსეთის მე-11 არმიას და სამშობლოს ერთიანობის დაცვას ეწირებიან. გვახსოვდეს ჩვენი ისტორია, გვახსოვდეს ჩვენი გმირები. იუნკერების ხსოვნის მემორიალი დღეს ყვავილებით შეამკეს მათ, ვინც დარწმუნებულია იმაში, რომ თუ 91 წლის წინ ქართული საზოგადოება ერთსულოვანი იქნებოდა, საქართველო არ გაწითლდებოდა, უთანასწორო ბრძოლა კი არ დასრულდებოდა მარცხით. იუნკერების გმირობა მაშინ, როცა საქართველოს ტერიტორიების ნაწილი ისევ ოკუპირებულია, ორმაგ დატვირთვას იძენს. სამწუხაროდ, მაშინ 1921-ში მათი თავდადება ამ პატარა ბიჭების ბრძოლა არ აღმოჩნდა საკმარისი საქართველოს თავისუფლების შენარჩუნებისთვის, ვინაიდან მაშინდელი პოლიტიკური კლასი და მაშინდელი საზოგადოება არ იყო ერთიანი ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლაში. დღესაც, როდესაც საქართველოს თავისუფლებას ჯერ კიდევ ემუქრება საფრთხე, ძალიან მნიშვნელოვანია კარგად გავიაზროთ, რამხელა პასუხისმგებლობა გვაკისრია პოლიტიკურ კლასს, მთლიანად საზოგადოებას, რომ საქართველოს თავისუფლება და დამოუკიდებლობა იყოს შენარჩუნებული და მას აღარასდროს აღარ დაემუქროს საფრთხე. გადამწყვეტი ბრძოლა სწორედ ყოველთვის ხდება თბილისთან და თბილისისთვის. თბილისის დაცვა ნიშნავდა საქართველოს დაცვას. თბილისის დაცემა ნიშნავდა საქართველოს დაცემას. ამიტომ იყო გააფრთხებული ბრძოლა მე-11 არმიას მხრიდან თბილისის სასაღებად და სწორედ ამიტომ იყო თავდადებული ბრძოლა თბილისის დასაცავად. და იუნკერების მაგალითი არის კარგი მაგალითი, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და რომ თუ იქნება ერთსულოვნება, პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, პოლიტიკურ კლასს, პოლიტიკურ ელიტას და თუ გვეყოლება ისეთი სამხედრო კლასი, რომელიც მაშინ ყავდა, ჩვენ ყველა გამოწვევას გავუძლებთ. წლების განმავლობაში გაყალბებული ისტორიის გამო და ბედის ირონიით 23 თებერვალს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის გაწითლების დღეს საბჭოთა საქართველოს არმიისა და საზღვაო ფლოტის დღეს აღნიშნავდა. მხოლოდ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ გაირკვა, რომ 23 თებერვალი ოკუპანტი ქვეყნის დღესასწაულია. იუნკერების თავდადება კი ქვეყნის ისტორიაში გმირობის საუკეთესო მაგალითი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ და ჩვენ უნდა გვახსოვდეს ჩვენი ისტორია. ათეული წლების განმავლობაში საბჭოთა ისტორიოგრაფები საგულდაგულოდ გვიჩმალავდნენ და გვიმალავდნენ ისტორიას. იმიტომ რომ ეს სრულიად მიუღებელი იყო ამ დღეების ხსენება კომუნისტური ბოლშევიკური რეჟიმისთვის. ჩვენ დღეს აქ ამოსულები ვართ იმისათვის, რომ პატივი მივაგოთ იმ უთანასწორო ბრძოლებში დაღუპულ გმირ ქართველებს, ვინც იგერიებდა ბოლშევიკური მე-11 არმიის შემოტევას. მიუხედავად ამ თავგანწირვისა, ჩვენ ვერ შევძლებთ მაშინ საოკუპაციო ჯარის შეჩერება და თბილისი აღებული იქნება. აი ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ხსოვნა, ეს ობელისკი და ყველა ქართველს ეს უნდა ახსოვდეს. ხსოვნის მემორიალთან სანთლები დაანთეს დღეს ახალგაზრდა ნაციონალებმაც. იციან, რომ იუნკერებმა მათ ასაკში სამაგალითო გმირობის ჩადენა შეძლეს და დაამტკიცეს, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ეს დღე ჩვენთვის არის განსაკუთრებული მნიშვნელობის მატარებელი, რადგან 1921 წელს ამ ბრძოლას სწორედ ჩვენი ასაკის ახალგაზრდები შეეწირნენ. მათი ცხოვრება, მათი თავგანწირვა არის მაგალითი თითოეული ჩვენგანისთვის და რა თქმა უნდა, მათ გმირობაზე იზრდებიან თაობები და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ყოველთვის ღირს თავგანწირვა შენი ქვეყნისთვის, შენი სამშობლოსთვის, რაც არ უნდა ურიცხრი იყოს მტერი. დღეს ვიმყოფებით იმ სიტუაციაში, რომ ტერიტორიები გვაქვს დასაბრუნებელი და ჩვენ მტერს სურს საქართველოს დამოუკიდებლობა დაამხოს. ამიტომ თითოეულმა ჩვენთაგანმა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, აი ამ გმირების მაგალითზე, რომ ჩვენი დამოუკიდებლობა შევინარჩუნოთ და ჩვენი ტერიტორიები დაუბრუნოთ. გვახსოვდეს და ვიცოდეთ წარსული ხვალინდელი დღისთვის. სამშობლოს
საქართველოს თავისუფლებისთვის დაღუპული გმირები დღეს პრაიმ ტაიმის პრეს-კლუბში საზოგადოების ცნობილმა სახეებმა გაიხსენეს. ხსოვნის აქცია მთელი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. აუცილებელია ჩვენ გვახსოვდეს ჩვენი გმირები, გვახსოვდეს განსაკუთრებული მომენტები, თუ სტრაიკული მომენტები ჩვენი ისტორია და რათა გადავწეთ მომავალთაობას და იცოდნენ რომ დამოუკიდებლობა დიდი ბრძოლითა და დიდი სისხლის ფასად გვაქვს მოპოვებული. ამიტომ ამას მართლა სჭირდება აღნიშნვა, ამიტომ შვენიერი აქცია და უერთდება გულდასრულით აი ამ წითელი ყაყაჩოების აქციას. ეს უკვე არის ძალიან დიდი საქმე იმისთვის რომ თაობებმა დაიმახსოვრონ და იცოდნენ ისტორიაში ისეთი მნიშვნელოვანი მომენტები, რაც დაკავშირებულია ქართველი ხალხის გმირულ ბრძოლასთან, მიუხედავად დამარცხებისა, მაინც გმირულ ბრძოლასთან და შემდეგ აღდგომასთან. აგვისტოს ომში დაღუპული გმირების ხსოვნის საპატივცემლოდ ჩამოვიღეთ ჩვენ ეს წითელი ყაყაჩო და ეხლა უკვე მთლიანად, იმიტომ რომ რუსის ოკუპანტი ჯარი ჯერ ისევ დგას საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ აგვისტოს თვეში არასოდეს არ არიან ხოლმე მოსწავლეები და ეხლა გადავწყვიტეთ რომ მოსწავლეები ჩავრთოთ ამ აქციაში და თვითონ ბავშვებმა დაამზადონ ეს ყაყაჩოები და გაუკეთონ რეალიზაცია საკუთარი თანატოლების დასახმარებლად. წითელი ყაყაჩო როგორც ხსოვნისა და მშვიდობის სიმბოლო დღეიდან თითქმის ყველა სკოლაში გამოჩნდება. კერძე ყაყაჩოს დამაგრებასთან ერთად მოსწავლეებს იმისიც ჯერათ რომ ქვეყანას დაცვა სჭირდება. მხოლოდ კვირეულით ეს ყაყაჩოების აქცია არ შემოიფარგლება. მთელი გაზაფხულის მანძილზე სკოლის მოსწავლეები მოამზადებენ ყაყაჩოებს თავის ხელით დამზადებულს, რომელსაც მერე საქველმოქმედო აქციებზე გაავრცელებს. ეს ყაყაჩოები ის გვიკეთია ჩვენ რომ ვინც ომში დაიღუპა მივაღოთ პატივი და მივაგეთ მათ პატივს. ეს არის ჩვენი მებრძოლების ხსოვნა და იმის აღიარება დემონსტრირება რომ საქართველოს ჩვენ ბავშვებს არ უნდათ ომი, ანუ მშვიდობის აღიარება. ვფიქრობ რომ ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ოკუპაციის კვირეულის ჩატარება სკოლაში და რომელიც უგუებს ჩვენს მოსწავლეებს პატრიოტიზმს. ოკუპაციაზე და გმირობაზე საკუთარ წარმოდგენებს სკოლის მოსწავლეები გამოავლენენ განათლების სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსად. სახელწოდებით საქართველოს ოკუპაციის ეპიზოდები 21 წლიდან დღემდე. ხსოვნის კვირეულის ფარგლებში მთელი კვირის განმავლობაში ღია იქნება პრაიმ ტაიმის პრეს-კლუბი მათთვის, ვისაც სურთ საბჭოთა ოკუპაციისა და ქართველი გმირების გახსენება.